საწუხაროდ პოლიტიკური სპექტრიც და ექსპერტებიც იმითო უჭერენ რუსთავიოს ხარს, რომ ხვალდაზე შეიძლება ისინი ამ ტელევიზიის მიღმა აღმოჩნდნენ, ანუ ეთერია გარდაუტყვი. ჩვენ გვახსოვს აი სულ ახლა ხანს არჩევნების წინ ბურჭულაძე გვარამიას აუდიო ჩანაწერი გამოკვირდა, სადაც დააშანტაჟა გვარამია ბურჭულაძე: შენო თუ რაღაცა ქართული ოცნებისკენ ოდნავ გადაიხრებიო, ჩვენო გადავხედავთო პოლიტიკასო და აი ამის დასტურად მინდა გავუშვათ ეს, რომ გავახსენოთ მაყურებელს, ჩვენ მეორე ვიდეო შემოთავაზოთ მაყურებელს. ხოდ გავშვი. ან ირწამხარი ვარ, რო არ დაგიმალოთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენი გირჩელები დღეს გამოდგნენ და საკითხავთ დაწერეს, რომ ოცნებასთან აპირებენ კოალიციაში ყოფნას და ეს თუ რა იყოს. ვახტანგ მეგრელიშვილმა და აყვა მთელი გირჩი ძალიან დიდი ბოდიში და ეს თუ არის გეგმები ამ კოალიციის, ძალიან წუხარ მართლა. ოღონდ ჩვენი დამოკიდებულებაც ვერ იქნება იგივე რაც იყო. ძალიან წუხარ მართლა. ესე იგი, თუ კი ესე იგი, რომელიმე პოლიტიკური სპექტრი რაღაცა ვექტორს და პოზიციას შეიცვლის, უკვე ტელევიზია ჩაიხურება. ამიტომაც არის, რომ ეხა იქ ვიღაცა შეიძლება აი პოლიტიკოსები და არც უთა მისვლა აი ოპოზიციური სპექტრიდან მივიდნენ, იმიტომ რომ ხვალდაზე შეიძლება ეხლა გავაურთოს ის ეთერი. და ეხა თქვენს კარგად თიცით, ეხა მედიის წარმომადგენელი ბრძანდები, თავი რედაქტორი, ერთ-ერთი რეიტინგული საინფორმაციო სამეტოს, ეხა შენ თუ ჩაგიხურე საინფორმაციო სივრცე, ეხა ეს არის სიკვდილი. საჯარო პირი, რომელიც ახლა არც ტელევიზიაში იქნება, არც მედიაში იქნება, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ყველობაა იმ ადამიანის, ხო? და ეხა ეს ადამიანი აშანტაჟებს. აი ეხა თუნდაც გავიხსენოთ ნათელაშვილთან დაკავშირებით. ნათელაშვილი გამოაცხადა დამნაშავედ, ჩახურული იყო სივრცე მის მიმართ, როგორც კი ეხლა ბიზნეს გინება დაიწყო. ესე იგი ეს არის ბიზნეს ფობიით შეპყრობილი ადამიანი. ანუ ფობიები ხო არსებობს? ამათამ ბიზნეს ფობია შეპყრობილი. როგორც კი ესე იგი, ნუ როგორც ჩანს ნათელაშვილმა გარკვეული დაფინანსება მიიღო, რომ უნდა ლანძღოს ივანიშვილი და ნუ ნაციონალების წისქვილზე დაასხას წყალი. დავინახეთ, რომ დამოკიდებულება შეცვალა და ამის დასტურად აი ახლა რომ მოსახლეობამაც გაიხსენოს, გავახსენებ მის განცხადებებს, გთხოვთ გავუშვათ მესამე ვიდეო. ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა შალვა ნათელაშვილი ჯაშუშობისთვის და ასევე შეთქმულებისთვის საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად. ნათელაშვილს და გამსახურდიას 20 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. არ დავმალავ, ძალიან მიყვარს შალვა ნათელაშვილი, მართლა მემარცხენე რო არის. შალვა ნათელაშვილმა რამდენიმე ჯერ დაიმსახურა რუსთავი ორელებისგან ტასი ახლა ჩაჭრის დროს. მიყვარს შალვა ნათელაშვილი აქ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნიჭიერი ადამიანია, მემარცხენე რო არიყოს, მას მივცემდი ხმას აუცილებლად, მაგრამ ნუ არ ვემთხოვით ჩვენ ასე თქვა, ჩვენ შეხედულებაში ერთხელაც, მაგრამ ვიტყვი ნამდვილად, რომ ის ნიჭიერი პოლიტიკოსია და ის უნდა იყოს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ძალიან დიდი დოზით წარმოდგენილი. ანუ აი ესე იგი, ესეთი პოზიცია აქვს ამათ, რომ ხარ ესე იგი ნაციონალი, ეთერი ხსნილი გაქვს. რა თქმა უნდა. თუ არახარ ჩაკეტილი გაქვს რა და აი ეს არის ის სარედაქციო პოლიტიკა დამოუკიდებელი, რომელზეც ზოგიერთი ელჩი საუბრობს, რომ ესეთი პოლიტიკა უნდა გაგრძელდეს. ესე იგი, თუ ვინმეს განსხვავებული პოზიცია აქვს, ის ვერ მოხვდება ეთერში და თუ ვინმე აქვს ესე იგი ის პოზიცია, რომელიც გვარამიას აწყობს, მისთვის ეთერი ღია და თვითონაც თქვა, რომ აი ყველაზე სამარცხვინო იყო მისი ერთ-ერთი განცხადება თავისი ეთერში. როდესაც გამოვიდა კაცმა თქვა, რომ ჩვენო მიკერძოებული მედია ვართო. აი გთხოვთ გავუშვათ მეოთხე ვიდეო და ეს არის სამარცხვინო, თვითონ ილუსტრაცია, თვითონ კეთა ამ ადამიანმა. მიკერძოებულები? დიახ, ჩვენ ვართ მიკერძოებული ტელევიზია, ჩვენ გვაქვს ჩვენი სარედაქციო ხაზი. აი რა განცხადებას გააკეთე?